ვიცი რომ ამ თემას ქართულ საზოგადოებაში დიდი დრო ეთმობა. ვიცი რომ ჩართულები არიან არასამთავრობო და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები. რამდენადაც ვიცი მთავრობას ამხრივ აქვს პრინციპული და მტკიცე პოზიცია, რომ ეს მასალები უნდა განადგურდეს. შესაძლებელია საუბარი იყოს იმაზე, რომ გარკვეული რაოდენობა გამოყენებული იყოს როგორც მიმდინარე სისხლის სამართლის საქმეზე მტკიცებულება. ამ პოზიციას ჩვენ ვემხრობით.